ქართული კულტურის საერთაშორისო ფესტივალის ევროპალია საქართველოს ფარგლებში ბელგიის ქალაქ ანტვერპენში თეატრ და სინგლში ბასიანის სოლო კონცერტი გაიმართა. საღამოზე ანსამბლმა შეასრულა ტრადიციული ქართული ხალხური სიმღერები და საგალობლები. ჭონა, ოდოია, ჩელა, ხასანბეგურა, ჩაკროლო, შენხარ ვენახი და სხვა. კონცერტმა ბელგიელი მსმენელის დიდი მოწონება დაიმსახურა. აღსანიშნავია, რომ 15 ნოემბერს ბელგიაში ბასიანისა და დებ ჩამგელიანების ერთობლივი კონცერტი გაიმართება. 16 და 17 ნოემბერს ბელგიის ორ ქალაქში, ნამურსა და ლიეჟში ბასიანი მაყურებლის წინაშე კვლავ სოლო კონცერტით წარდგება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით ბელგია კულტურის საერთაშორისო ფესტივალ ევროპალიას მასპინძლობს და მასში საქართველოს სტუმარი ქვეყნის სტატუსით წელს პირველად მონაწილეობს. კულტურის საერთაშორისო ფესტივალი ევროპალია ორ წელიწადში ერთხელ იმართება. ბასიანი განაგრძობს ევროპალიას ფარგლებში კონცერტებს 15 ნოემბრიდან. ჩვენ კიდევ სამ კონცერტს გავმართავთ, სოლო კონცერტს გავმართავთ. 15 ნოემბერში შედგება ანსამბლ ბასიანის და დები სვანეთიდან დები ჩამგელიანების ერთობლივი კონცერტი ქალაქ მონსში, კვლავ ბელგიაში. შემდეგ 16 და 17 ნოემბერს კვლავ გამართება ბასიანის კონცერტები ქალაქებში ნამიურ და ლიეჟი. ამით ბასიანი დაასრულებს მონაწილეობას ევროპალიას შესანიშნავ ფესტივალს. მიყვარს მუსიკა, მაგრამ ეს საღამო და შესრულების მანერა გამორჩეული იყო. ქართული საგუნდო მუსიკა განსხვავებულია. ძალიან მომეწონა, განსაკუთრებით ის ნომრები, რომელთა მელოდია უფრო ემოციური იყო. მე ვყოფილ ვარ საქართველოში, თბილისსა და ქუთაისში და ვიცი, როგორი მშვენიერია ეს ქვეყანა. I'm very happy that we have this fantastic. ყოველთვის სასიამოვნოა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ასეთი შემსრულებლების მასპინძლობა, ასევე დიდებული და მდიდარი ქართული კულტურის გაცნობა. ჩვენ ნახეთ ბასიანი, რომელმაც ჩვენამდე დახვეწილი მანერით მოიტანა ქართული სიმღერა.